გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ ამ კვირაში აი ასეთი სილიკონების საყუარები ვიყიდე. ფლაგმანის ორი შეკვრა. მართალია, ჯერ არ გამომიყენებია და წყალში არ ჩამიგდია, მაგრამ ნახეთ როგორი ხარისხისაა. ხედეთ რა კარგი სილიკონის სატყუარაა. ძალიან კარგი ხარისხის სილიკონისგანაა დამზადებული და ძალიან ელასტიურია. ფლაგმანს აქვს ძალიან ბევრი ფერის სილიკონის სატყუარა, მაგრამ ეს ორი ფერი არის ჩემი ფავორიტი. სილიკონებთან ერთად ვიყიდე ესეთი კოჭა, კაიდა ბრენდის, 3000 ზომა. ჩემი სპინინგისთვის ზუსტად ის არის, რაც მჭირდებოდა. ძალიან რბილად მუშაობს და დარწმუნებული ვარ, დიდ თევზთან ბრძოლაში კარგად გამოიჩენს თავს. უკვე დავაკვირდი, რომ ძალიან კარგად ამუშავებს წნულს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ყველაფერი ფლაგმანის სილიკონებიც და ეს მაგარი კოჭაც შევიძინე მაღაზია Fishing Time-ში. მინდა გითხრათ, რომ იქ ძალიან თბილი და კეთილი ხალხი მუშაობს, სწორედ ისინი დამეხმარნენ მთელი ამ არსენალის შერჩევაში. მირჩიეს საუკეთესო სილიკონები და ეს კოჭაც ერთად ავარჩიეთ. ვისაც კარგი აღჭურვილობა და მეგობრული რჩევა გინდათ, აუცილებლად ეწვიეთ მათ. მაღაზია მდებარეობს თბილისში, ივანე ჯავახიშვილის ქუჩა, ნომერ 5-ში. მოკლედ, მე უკვე შეარაღებული ვარ და შემდეგ ვიდეოში ამ კომპლექტს საქმეში ნახავთ. არ დაგავიწყდეთ ლაიქი, გამოწერეთ არხი და შევხვდებით წყალზე. ნახვამდის.